Խաշուրիս ռեֆերալուր հոսպիտալში მოქალაქეებს უფასო კონსულტაციები და გამოკვლევები უტარდებათ. Პროგრამა 1 აგვისტოდან დაიწყო და ადგილობრივ მოსახლეობას შესაძლებლობას აძლევს უფასოდ ჩაიტარონ ზუზუსა და საშვილოსნოს პათოლოგიების სკრინინგი, ასევე ფარისებრი ჯირკვლისა და კანის პათოლოგიური წარმონაქმნის დიაგნოსტიკა. Დაავადების დადასტურების შემთხვევაში პაციენტებს ჩაუტარდებათ დამატებითი უფასო გამოკვლევები. Აქცია 16 აგვისტოს დასრულდება. Მიმდინარეობს სიმსივნური დაავადებების სკრინინგ პროგრამა. Სკრინინგ პროგრამა მოიცავს შემდეგ დაავადებების წინასწარ დიაგნოსტიკას. ეს არის სარძევე ჯირკვლის ათვისებიანი სიმსივნის სკრინინგი, რასიც შედის მამოგრაფია, ქალბატონები 40-დან 70 წლის ჩათვლით, საჭიროების შემთხვევაში მამოლოგ-ონკოლოგის კონსულტაცია და ასევე საჭიროების შემთხვევაში წარმონაქმნის ბიოპსია, ანუ შემდგომი ლაბორატორიული კვლევა. ასევე მიმდინარეობს 25-დან 60 წლამდე პაპ ტესტი ქალბატონებში, რომელიც საშვილოსნოს ხელის კიბოს ადრეულ დიაგნოსტიკას წარმოადგენს. საჭიროების შემთხვევაში ასევე მოხდება დამატებითი კვლევები და კვალიფიციური ონკოლოგ-გინეკოლოგის კონსულტაცია.